ჩარჩში მინდა ღრმამწუხარება გამოთქვა ჩვენი კოლეგის ვიათხელიძის დაღუპვის გამო, სამძიმ რომ ის ოჯახს. ფიქრობ, რომ ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რომ გვერდში დაუდგნენ ის ოჯახს და ჩვენ საუბრობდით იმაზეც, რომ შესაძლოა მართლაც ვიფიქროთ რაღაც ჟურნალისტური ისეთი გაერთიანებები შექმნაზე, რომელიც ესე ტრაგიკულ შემთხვევებში გარკვეულ როგორც სამართლებრივ, ასევე მორალურ პასუხისმგებლობას აიღებდა ხოლმე დამკული ჟურნალისტების ოჯახის წინაშე. სხვა თემებზე შეიძლება დამისვათ შეკითხვას თქვენი სიკვდილის ამბავზე. ეს უშიშობის საბჭოი გრიმება პრეზიდენტთან იყო სხვადასხვა შეფასებები, რომ საკმაოდ ნაპრესიერი გადაწყვეტილება უნდა მიეღოთ ხუთჩასთან დაკავშირებით. კონკრეტულად რა ასევლუდებით, რა შეიძლება ამ უშიშობის საბჭომ შედეგიან იყო? უშიშობის საბჭო ფიქრობ, რომ უშიშროების საბჭო იკრიბება სწორედ იმ დროს, როცა უნდა შეკრებილიყო, რაც შეეხება პისიერ რეაგირებას. ეს რეაგირება უკვე მოხდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან ხურჩის ინციდენტთან დაკავშირებით. ჩვენ ორი დღეა ვუყურებთ საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის დავშვათ ყოფნას კონფლიქტის ზონაში. შესაბამისად, ეს ადამიანები ეცნობიან იქ არსებულ ვითარებას და დარწმუნებული ვარ, რომ ინფორმაციას, ობიექტურ ინფორმაციას მიეწოდებენ საკუთარი ქვეყნის მთავრობებს. ჩვენ ვმუშაობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და რაც ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია, პარლამენტის მხრიდან წამოვიდა, კერძოდ ჩემი კოლეგის ბატონი სასო ვახტანგიშვილის მხრიდან, ძალიან საინტერესო ინიციატივა, რომელიც ვფიქრობ კარგი იქნება, თუ კი განხორციელდება. ეს შეეხება გარკვეულად აღჭობას პირობითი საზღვრების კონფლიქტის ზონების თანამედროვე აპარატურით, ვიდეო აპარატურით, რაც გარკვეულად პრევენციას მოახდენს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტების და შესაძლებელს გახდის, რომ ყისიერი რეაგირება მოხდეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღდგენილია სამხრივი ფორმატი და აი ამ ფორმატში იქნება განხილული სწორედ ხულჩის ინციდენტი და რაც მთავარია, ჩვენ არც ერთი წუთი თავიდან მოვადრულოთ ყურადღება მანამ სანამ აფხაზეთის ტერიტორიაზე მყოფი მკვლელობა შეუჭმიტანილია, არ მოიცემა ქართულ მხარეს და არ გაიშჩება შესაბამისად. და გერმანულ მოდელთან დაკავშირებით, დღეს საკანონმდებლო ორგანოს შეიძლება მოდელის განხილვა, თქვენი პოზიცია და ასევე იქიდან გამომდინარე, რომ ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტს უცხადებს და არჩევნებს არესწრება, ფიქრობთ თუ არა მოდელს ამ პერსპექტივა აქვს? იცოდა, გერმანული მოდელი არის საინტერესო. ბუნებრივია, ჩვენ პატივს ვცემთ ბატონ ვახტანგ ხმალაძეს, ის ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამოცდილი კანონმდებელია, მაგრამ ამავე დროს მივიჩნევთ, რომ გერმანული მოდელი არ არის თავსებადი საქართველოს კონსტიტუციასთან, რადგან მსოფლიოში არსებობს ძალიან ბევრი მოდელი საპარლამენტო არჩევნების ჩასატარებლად. შერეული, მაჟორიტარული, პროპორციული და ასე შემდეგ. და აი მოდელებშიც არის ძალიან ბევრი განსხვავება იმის მიხედვით, თუ რა წესით არის არჩეული ესა თუ ის პარლამენტი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განახორციელეთ საარჩევნო კანონმდებლობაში. ოლქების გამოთანაბრების თვალსაზრისით ნამდვილად არასამართლიანი იყო ის დაყოფა ადმინისტრაციული ერთეულების მიხედვით, რომელიც ჩვენ ჰქონდა საარჩევნო კოდექსში, რაც იწვევდა მანდატების არათანაბრობას, იმიტომ რომ დეპუტატები, რომელთა ამომრჩეველი 6-7000 ადამიანია, ხოლო იმ დეპუტატები, რომელსაც 150-150000 ამომრჩეველი ჰყავდათ. და ბუნებრივია, მათი ტვირთი და მალდებულებებიც იყო შედარებით უფრო მძიმე და განსხვავებული საქართველოს პარლამენტში. დღეს ეს პრობლემა არის მოხსნილი. ჩვენ შეიძლება კიდევ ვფიქროთ საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწაზე. წინა საარჩევნო გარემო არის, ვფიქრობ, ყველაზე უფრო საღი და ასე ვთქვათ, გამჭვირვალე, გაჭვრეტად და სამართლიანი, როგორც შეიძლებოდა ყოფილიყო ბოლო წლების განმავლობაში, რაც მე მინახავს. მაგრამ გერმანული მოდელის განხორციელების ვერც საჭიროებას ვხედავ, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ კონსტიტუციაში უნდა შევცვალოთ ჩანაწერი, რომ შერეული მოდელით კი არა, პროპორციული სიებით ხდება არჩევა ადამიანებისა, იმიტომ რომ მნიშვნელობა არ აქვს მაჟორიტარების მიერ ნაჩვენებს შედეგს და გერმანულ მოდელს აქვს ეს ნაკლი. თუ მაგალითად რომელიმე პარტია მიიღებს იმაზე უფრო მაჟორიტარულ არჩევნებში, მოიპოვს უფრო მეტ მანდატს,
ვიდრე მისმა პარტიამ აიღო პროცენტული რაოდენობით. ეს საკითხი საერთოდ გაურკვეველი. რა ვუყოთ ამ გამარჯვებულ მაჟორიტარ დეპუტატებს, რომლებიც შესაძლო პროპორციული სიით შემდეგ ვერ მოხვდნენ პარლამენტში? ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია მოდელთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ მისი მიღება და ესეთი ცვლილებების განხორციელება არჩევნებამდე დარჩენილი 4 თვის ვადაში არ იქნებოდა არც კარგი, არც კონსტიტუციასთან შესაბამისი. ბენტოსთან დაკავშირებით, პრეზიდენტის საქართველოს სამართლის მოდელთან დაკავშირებით, ვენეციის კომისიის კრიტიკული შემოქმედების ნაწილი, თქვენ რა პოზიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით და რაც თუ არა იმ ბენტოს შემთხვევაში თუ პრეზიდენტი დააგებს. ჯერ ჩვენ ველოდებით პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, მას აქვს 3 ივნისამდე ვადა იმისათვის, რომ მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება, როგორ მოიქცევა ამ შემთხვევაში. ჩვენ მივესალმებით ვენეციის კომისიის დასკვნას, რადგან ეს დასკვნა არის ძალიან პოზიტიური განხორციელებული ცვლილებების მიმართ. ზოგადად დასკვნაში ნათქვამია, რომ ვენეციის კომისია მიესალმება და მოსწონს მაგალითად ის, რომ სასამართლო საკონსტიტუციო სასამართლო ხდება უფრო მეტად დამოუკიდებელი საკუთარ გადაწყვეტილებებში და სხვა ხელისუფლებების მხრიდან არ ხდება ჩარევა, მაგრამ არის სამი შენიშვნა, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ არ აქვს ხისტი პოზიცია. უბრალოდ ველოდებით, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი და მხოლოდ ამის შემდეგ გამოხატავ ჩვენს დამოკიდებულებას აღნიშნული შენიშვნების მიმართ. არჩევნებთან დაკავშირებით უნდა კითხო, წინასწარ ყოფილი სამხედრო, რომელიც აღნიშნა და ის ამის ახალ პოლიტიკურ სუბიექტთან დაკავშირებით, რადგანაც ხანი გამოდიოდა უმრავლესობის წევრებიც იყვნენ მასთან ერთად. და რა ხდება ამ ფორმირებასთან დაკავშირებით? თქვენ პირადად საკითხი თუ არის გარკვეული, როგორი იქნება მაჟორიტარად დაპირებს თუ რას აპირებს? აი ამ კითხვის ნიშნებთან დაკავშირებით, რომელიც გლობა დაგროვდა. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს ჟურნალის საინტერესებს ამათი პერსონასთან დაკავშირებით, კონკრეტულად როგორი იქნება მისი მომავალი. მე ვრჩები პოლიტიკაში, ვრჩები ბიძინა ივანიშვილის გუნდში. კონკრეტულად სად იქნება ჩემი გამოყენება საჭირო? აღმასრულებელ ხელისუფლებაში, საკანონმდებლო ხელისუფლებაში, რაიმე სხვა სფეროში. ამას დრო გვაჩვენებს, კონსულტაციები ინტენსიურად მიმდინარეობს, ჯერჯერობით ქართული ოცნების არც საარჩევნო სია და არც მაჟორიტარი დეპუტატების ვინაობა გადაწყვეტილი არ გახლავთ და ვფიქრობ, რომ ეს საკითხები გადაწყდება უახლოეს მომავალში. თუმცა ვფიქრობ, თუ არა იმ რეგიონში, სადაც თქვენ ხართ წარმოდგენილი, თქვენი რესურსი ისე საჭირო, ამიტომ თქვენ არ არის საქმეგავს ის დაწყებული, რომელიც ჯერ ამ ეტაპამდე არ არის დაფარებული. მე აუცილებლად ვიმუშავებ ჩვენს რეგიონზე, სადაც არ უნდა ვიყო, იმიტომ რომ ამ 4 წლის განმავლობაში ფაქტობრივად მე ვიცხოვრებ ტყიბულელების ცხოვრებით, მათი პრობლემებით, ვიცი თითეული ადამიანის გაჭირვება და უშუალოდ ის რა პრობლემა აქვს და როგორ, და შესაბამისად მომავალშიც ვაპირებ, რომ ვიყო დაკავებული ამ ადამიანების პრობლემების მოგვარებით, შეძლების დაგვარად, რამდენადაც ამის საშუალებას მოცემს ჩემი სტატუსი. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ თავად მაჟორიტარი დეპუტატის უფლებები არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მას რომ ყოფილად განახორციელოს ის ვალდებულებები, რომელსაც იღებს საზოგადოების წინაშე, იმიტომ რომ გარკვეული ლეგიტიმაცია მაჟორიტარ დეპუტატ საკუთარ ანუ იმ ამომრჩევლებიდან გამომდინარე, რომლებიც მას ხმასაძლევენ, უნდა ქონდეს სხვადასხვა მიმართულებით. გულისხმობ როგორც სოციალური დაცვის სისტემას, ასევე ანუ აღმასრულებელი ხელისუფლებისათვის მაჟორიტარ დეპუტატების გარკვეული რეკომენდაციები უნდა იყოს სავალდებულო ხასიათისა. სხვა შემთხვევაში ვფიქრობ, რომ თავად ეს ინსტიტუტი ვერ იქნება სრულყოფილი და ვერ მომსახურება სრულყოფილად საზოგადოების ინტერესებს. ხალხო გამოიცო, ამ წუთებში მიმდინარეობს საზოგადოების სასამართლო პროცესი და ანუ თქვენი შეფასება რომ გითხრათ. მე ვფიქრობ, წარმატებებს მე გახდით რუსთაველის გულშემატკივარი 95 წლიდან, როდესაც უზენაე სასამართლოში განიხილებოდა მისი საქმე. ძალიან რთული ბედი გერკო წილად, მაგრამ ვფიქრობ, რომ დღეს რუსთაველი არის ისეთ საინტერესო, როგორც შეიძლება არ ყოფილა არასოდეს და მათ შორის არც წინა პერიოდში, როდესაც თქვენ ასე ვთქვათ გარკვეულწილად გუნდრუს უკვებდით წინა ხელისუფლებას და ვერ ხედავდით ვერანაირ პრობლემას, რაც არსებობდა ქვეყანაში. რასაც დღეს თქვენ აშუქებთ, რა თქმა უნდა, სარედაქციო პოლიტიკაში არ ვიჭრები,
ეს პრობლემები რეალურად არსებობს, მაგრამ ეს პრობლემები არსებობდა განვლილი წლების განმავლობაშიც, როდესაც ჩვენ მხოლოდ დადებით და პოზიტიურ შეფასებებს გვესმოდა ხელისუფლების მიმართ. მედიის როლი არის სწორედ ის, რომ მან აკრიტიკოს ხელისუფლება და მე მინდა თქვენის უფრო წარმატებები, ფიქრობ, რომ საჩქარო არაფერი არ არის მფლობელის ვინაობის გარკვევაში. ვერც ერთი ხელისუფლება და პოლიტიკური გუნდი ვერ აუტოძალავს რომელიმე მესაკუთრეს საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით დავას, მაგრამ მე მჯერა ქართული სასამართლო მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას და ჩვენ არ ვართ მარტოლი, ჩვენ გვაკვირდება მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა და სწორედ ამის იმედი მაქვს, რომ ასევე არჩევნები იქნება უპრეცედენტო სამართლიანი, რადგან ჩვენ მივაჩვიეთ სამართლიანი და წესიერი არჩევნების ჩატარებას და უნდა ჩავატაროთ უფრო მეტად სამართლიანი არჩევნები, ვიდრე ხდებოდა გასული 25 წლის განმავლობაში.